მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ნუ ეს თავდაპირველი გეგმა იყო, ასე ვთქვათ, ესეთი მუშა დოკუმენტი, რომელიც მიუხედავად სპეკულაციებისა, რომ ეს ვთქვათ, იყო ხო ისიც გვესმოდა, რომ ამერიკელებს არ დაუწერიათ, გაირკვა ხო, რა თქმა უნდა ეს ამერიკელების დაწერილია, მათ მოისმინეს რუსეთის პოზიციაც, მოისმინეს უკრაინის პოზიციაც და წარადგინეს ეს 28 პუნქტი, რომელიც ნუ აღშფოთება გამოიწვია უკრაინაში. თუმცა ეს მიანიშნებდა იმას, რომ ვთქვათ, სასტარტო პოზიციებს, ან ამერიკის მთავრობა რას მიიჩნევს, რომ მინიმუმ როგორც მისაღებ სასტარტო პოზიციას, რომელიც შეიძლება შეიცვალოს, მაგრამ იმდენად მიუღებელი არ არის, რომ მისი ვთქვათ ჩაწერა არ შეიძლებოდეს. ამიტომ ამ ხრივ ერთგვარად ასე ვთქვათ მოსინჯვა ნიადაგის და ასე ვთქვათ ადმინისტრაციის განწყობების გასაანალიზებლად საინტერესო დოკუმენტია, ხო? ხა ჩვენ გვესმის, რომ ეს პუტინის სურვილების დოკუმენტი ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს კიდევ ერთხელ უნდა ვთქვათ, რომ ეს ამ დოკუმენტის შეფასება გამომდინარეობს იმ მომავლის ხედვიდან. თუ როგორც ტრამპი იძახის, მომავალი არის, რომ უკრაინა მეტ და მეტ მიწას დაკარგავს და წააგებს და მარცხდება, მაშინ ეს არის კრიზისის და ზიანის მინიმიზაციის დოკუმენტი. თუ მომავლის ხედვა არის, რომ შემდეგ ორ წელიწადში სანქციები უფრო და უფრო გაუარესებს რუსეთს მდგომარეობას, რუსეთი ვერ შეძლებს საფუძვლიანად წინ წაწევას დონეცკში, რასაც 4 და 5 წელი ჭირდება და ეს არნახული სისხლის და რესურსების ფასად დაუჯდება, მაშინ ეს შეიძლება მივიღოთ როგორც რუსეთის სასარგებლო დოკუმენტი. კაპიტულანტური დოკუმენტი თუ ერთადერთი გამოსავალი შექმნილ ვითარებაში გააჩნია რა ხედვა არსებობს, ხო? ამაზე პასუხი არის მომავლის ხედვა, ხო? იმიტომ რომ თუ როგორც ტრამპს არ დაუმალავს გჯერა, რომ რუსეთი უფრო და მეტ გამარჯვებას მოიპოვებს ბრძოლის ველზე, მაშინ ეს არის რუსეთის შეჩერების დოკუმენტი, მაგრამ თუ გჯერა, რომ შემდეგ 2-3 წელიწადში უფრო რუსეთს გაძვრება სული ვიდრე უკრაინას, მაშინ ეს არის ასე ვთქვათ ამ მომენტში ვთქვათ უფრო ხელის გაწვდენა რუსეთისთვის. ანუ ყველაფერი არის მომავლის ხედვაზე და მომავლის შეფასებაზე. მომავლის ხედვა უნდა ეფუძნებოდეს ობიექტურ და რეალისტურ მოცემულობებს. ეს მოცემულობები ეხლა საითკენაა, რომელი ხედვის უპირატესობას უფრო ამტკიცებს? ნუ რა გვაქვს ჩვენ ახლა ფრონტის ხაზზე, ხო, რასაც ჩვენ გაზეთებში ვკითხულობთ, ეს არის გამოფიტვის ომი, სადაც რუსეთი ნელა ტაატით, თუმცა რაღაც ადგილებში წინ მიიწევს, ხო? არის ცოცხალი ძალის ნაკლებობა როგორც უკრაინაში, ასევე რუსეთში. რუსეთს არ უნდა მობილიზაციის გამოცხადება, იმიტომ ეს მისთვის პოლიტიკურად ძალიან მძიმე გადაწყვეტილება იქნება, რაც არ უნდა ავტორიტარული უნდა იყოს ქვეყანა, ეს რაღაცა შიდა მოსახლეობის რაღაც ინტერესებს უნდა უწევდეს ანგარიშს. მეორე მხრივ, ასე უკრაინისთვის წარმოუდგენელია ის ქალაქები, ის გამაგრებული რაიონები, რასაც რუსეთი 3 და 4 წელიწადი ვერ იღებს და კიდე და 3 და 4 წელიწადი დასჭირდება აღებას, რომ ასე უცებ ევაკუირდეს და ეს არის მთავარი, ანუ იქ ხა ჯარის რაოდენობა შეიძლება იდავო, აქ კითხვა არის, რომ მშვიდობიანობის დროს ეხლა კიდე 600,000 კაც, რომელსაც წინა ვარიანტში უტოვებდნენ, ამ 600,000 კაცს კიდე შენახვა ჭირდება და ანუ რესურსები და ანუ ჯარის ზედა რიცხოვნობაზე კიდე შეიძლება იდავო, მაგრამ მთავარი თქვათ ესეთი სადავო საკითხი ალბათ არის ის, რომ პუტინი არ გააჩერებს სამხედრო მოქმედებებს, სანამ არ მოხდება ან დონეცკის რაიონის რუსეთის ჯარის მიერ დაკავება, ან რასაც იტყობს, რომ მოხდეს უკრაინის არმიის ევაკუაცია. წარმოუდგენელია, რომ მინიმუმ დონეცკის ოლქის სრულიად აღების გარეშე პუტინმა სამხედრო მოქმედებები გააჩერო. შესაბამისად, ეს არის ყველაზე რთული საკითხი, იმიტომ რომ დანარჩენი უკრაინის ნატოში გაწევრიანებას უკრაინა ჩაწერს თუ არა კონსტიტუციაში, რაც რუსებს უნდათ, ხო? მეორე მხრივ თუ თავად ნატო აიღებს თქვათ, ხო, ამ ვალდებულებას, ან რაღაცა აქ ბევრ საკითხს შეიძლება რაღაცა მოიძებნოს, მაგრამ მთავარი საკითხი ეს ფრონტის ხაზი და დონეცკის ოლქი, იმიტომ რომ იმ დანარჩენ ოლქებში პუტინი მზად არის, რომ სადაც ხაზია იქ გაიყინოს. შესაბამისად, ეს იქნება მთავარი პრობლემატური საკითხი. კი ბატონო, არმიის რაოდენობა და ალიანსებზე ლიმიტი, ფიქრობ თუ არა, რომ ეს მაინც შეიძლება რაღაც პარალელური თემა იყოს და მთავარი წინააღმდეგობის ხაზი სწორედ გადის რუსეთს უნდა დონეცკი და ლუგანსკი, მათ შორის ის ნაწილები, რომელიც არაუღია ახლა. ყირიმთან ერთად და დანარჩენი ფრონტის ხაზის გაყინვა და და უკრაინისთვის ეს არის, ესე ვთქვათ, მთავარი წითელი ხაზი. სტეფანჩუკმაც დაწერა ცოტა ხნის წინ, შეიძლება ის არ არის პრეზიდენტი, მაგრამ პარლამენტის თავმჯდომარეა უკრაინის, ამბობს, რომ უკრაინის ტერიტორია სამართლებრივად რუსეთის ნაწილად აღიარება არ მოხდება. აი, როცა ამბობენ, რომ შევადგინეთ ახალი დოკუმენტი, სადაც უკრაინის სუვერენიტეტი უფრო გათვალისწინებული და დაცულია, ალბათ ეს არის მთავარი გადამწყვეტი თემა ამ ვითარებაში და არა, ვთქვათ, არმიის ზომაც კი არ არის ამ დონის. ხო, დავიწყოთ იქიდან, რომ თავდაპირველი 28 პუნქტიც ითვალისწინებდა საკმაოდ უცნაური ჩანასწერი იყო დე-ფაქტო აღიარება. რას ნიშნავს დე-ფაქტო აღიარება? დე-ფაქტო დღესაც რუსეთი აკონტროლებს მაგ ტერიტორიებს. არც თავდაპირველი ჩანაწერი არ მოიცავდა დე-იური აღიარებას. შესაბამისად, დე-იური აღიარება არ მოხდება, ეს არც წინა ჩანაწერში იყო და არც ამ ჩანაწერშია. მოხდება ალბათ ფაქტის აღიარება, რომ ხა იმ მიწებს რუსეთი აკონტროლებს და არ არის ძალა, რომ იმ მიწებიდან რუსეთის არმია განიდევნოს ამ წუთისთვის, ეს ერთი. რაც შეეხება ნატოს. ხო, რუსები ითხოვენ ალბათ, ნუ რუსები ერთის მხრივ და ეს 28 პუნქტში ეწერა, რომ თავად ნატომ უნდა იყოს ვალდებულება, რომ არ გაფართოვდეს, როგორც რუსებმა უნდა აიღონ ვალდებულება, რომ მეზობლებს არ დაესხმებიან, და მეორეს მხრივ ითხოვენ, რომ უკრაინამ თავის კონსტიტუციაში ჩაწეროს, რომ ის ნატოსკენ არ მიისწრაფვის, ხო? აქ რამდენიმე საკითხია, ხო, შეიძლება ამის თქვათ, ანუ უკრაინას არ მისცეს ეს ვალდებულება და ნატო თუ აიღებს ვალდებულებას, რომ უკრაინას არ იღებს, რაც დღესდღეობითაც რეალურად ესეა, ხო, ფაქტია. შეიძლება ახლა უკრაინას საერთოდ არ მოუწიოს კონსტიტუციის შეცვლა, თუმცა აქ ასევე არის საკითხი რუსების მაქსიმალისტური მოთხოვნები, იმიტომ რომ აქ ხო მარტო ის არ არის რეალური, თორე რეალურად უკრაინასაც 2022 წელს არ იღებდნენ ნატოში, ხო, მაგრამ კაცმა ომი დაიწყო. შესაბამისად, ნეიტრალიტეტი ქონდათ საერთოდ, არ იღებდნენ კი არა, თავად უკრაინას ქონდა ჩანაწერი პირველი 2014 წლისთვის, რომ ხო, ანუ ეს რეალურად ხო რას ითხოვს რუსეთის პრეზიდენტი, რომ მისი თქვა ისტორიული ხედვიდანაც, რომ ეს იყო რაღაცა, ეს არის რუსეთის თანაზიარი სახელმწიფო, ერთიერი ვართ, როგორც თვითონ იძახის და დღეს აქ მიქმნით თქვენ ანტირუსულ სახელმწიფოს და ნატოში გაწევრიანება ხო უბრალოდ ინსტრუმენტია, თორე იქ ჩაიწერება არ გაიწერება, ანუ ნუ იჭრებით ჩემ სფეროში, ასე ვთქვა და აქ უკრაინის მიერ აქ ნატოში არ გაწევრიანების აღიარებაც იქნება მისთვის ეს, რომ ვთქვათ, დასავლეთს არ შემოუშვებ უკრაინაში, ხო? ეს ესე რომ ვთქვათ. მაგრამ ამ საკითხის ესე ვთქვათ, ისეთი ვიწრო პოლიტიკური ანალიზი არის, რომ ვთქვათ, უკრაინა არ აიღებს ვალდებულებას, ან არაფერს არ შეცვლის კონსტიტუციაში და დასავლეთი აიღებს ვალდებულებას, ხო, როგორც ტერიტორიებზე, ხო, საერთოდ ამ ტერიტორიებზე არავინ არ ამბობდა, რომ იყო იმ თავდაპირველშიც იყო დე-ფაქტო, რაც ძალიან ისეთი დეფინიცია, არც ვიცი რას ნიშნავს დე-ფაქტო აღიარება, ეს მისი რუსეთის თვის დე-ფაქტო აღიარება. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ეს შეიცვლება. რაც შეეხება არმიას, ხო, უნდა ესეც გვესმოდეს, რომ ომის დაწყებისთვის უკრაინას დაახლოებით 200,000-იანი არმია ჰყავდა. დღეს, როგორც თავად იმ აქსიოში ეწერა, დაახლოებით 850,000 კაცი ყავს. დიახ, გისმენთ, დიახ. და უტოვებდნენ 600,000. თქვათ იმ შეთანხმებით. ეხლა თქვათ ესეც რომ მოიხსნას, აქ კითხვა არის მარტივად, რომ ხა მშვიდობიანობის დროს რეალურად რამდენი კაცის შენახვა შეუძლია უკრაინას და შეიძლება სრულიად ყოველგვარი არმიის ზედალიმიტების გარეშე ისედაც თქვათ 600,000 კაცი გამოუვიდეს უკრაინას, იმიტომ რომ ხა მაგაზე მეტის უბრალოდ შენახვა, ჭმევა, აღჭურვა ისედაც ძალიან რთულია ომიანობის დროს თუ 850,000 კაცი ყავს. შესაბამისად, არის საკითხები, რასაც გვერდს მოუვლი, თუ არის ამის სურვილი, მაგრამ ახლა რა თქმა უნდა ამ რუსეთ-უკრაინის ომში დიპლომატიურ თქვათ პერიპეტიებში ყოველთვის ჩვენ ვხედავთ რას, რომ ორივე მხარე ცდილობს, რომ ბურთი მეორე მხარეს გადაიტანოს და მეორე მხარეს დაბრალდეს თქვათ მოლაპარაკებების ჩასვლა. შეთანხმების ჩაშლა. ამ შემთხვევაში უკრაინელებმა თქვათ ესე ჭკვიანურად მოიქცნენ, რომ მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა ეს დოკუმენტი არ მოეწონათ, არ განმეორდა ეს თებერვლის ფიასკო, ისტერიკები და ჩხუბი, ამის მაგალითად იყო, რომ მივიღებთ, მოვილაპარაკებთ და აი ჟენევაში რაღაცა მოილაპარაკეს. ეხლა ბურთი რუსების მხარეზეა და ნახოთ რუსები რას იზამენ, რა დონეზე უარყოფენ, მაგრამ მგონია რომ აქაც იქნება ეს დიპლომატიური ესეთი ჩახვეული დროის გაწელვის ან რაღაცნაირად რაღაც არ შეწერის, ჩაშლის პროცესის ჩაშლის არ შეწერის, ეს ვთქვათ ცოტა უფრო ჟარგონულად რო ვთქვათ. ხო, იტყვიან რომ აი ჩვენ ესე პირველად გეგმას ვეთანხმებით, აქ ევროპა ხელს გვიშლის ასე შემდეგ და ასე შემდეგ, შესაბამისად ნახოთ ხა რუსები რას იტყვიან, ალბათ რა თქმა უნდა რუსები თავიანთ მაქსიმალისტურ გეგმებს წარადგენენ, რაც ასევე ალბათ რაც მესიჯსაც ვთქვათ რუსები ამერიკელებს უგზავნიან, არის რომ ჩვენ მზად ვართ ვიომოთ, ხო? არ იქნება დონეცკის ოლქის ევაკუაცია. თავად ტრამპმაც ასეთი რამ თქვა, თუ არ მიიღებენ ამ წინადადებებს, მათ შეუძლიათ უკრაინასთან დაკავშირებით იყო მისი ეს კომენტარი იომონ ბოლომდე. იომონ ბოლომდე და ალბათ რუსები ამ მესიჯს უგზავნიან, რომ ჩვენ მზად ვართ ვიომოთ, თუ თქვენ არ აიძულებთ უკრაინას და ევროპას, რომ მიიღოს ჩვენი წინადადება. შიდა პოლიტიკურ კორუფციული სკანდალი იქნა თუ არა აღქმული ასევე ანალიტიკურ წრეებში შტატების, როგორც გარკვეული ზეწოლა ზელენსკიზე, რომელიც უფრო მოწყვლადი უნდა გამხდარიყო წესით აი ამ შეთანხმებების წინ. ხო, ნუ არის ეს ლაბა ეხა კონსპირაციაში რამდენად ნაბულუს ეხლა პირდაპირ ამერიკელები აკონტროლებენ და ეს პირდაპირი მესიჯი იყო, ეხა მე ამაში არ შევალ, რომ უბრალოდ არ ვიცი, მაგრამ ის რო დაემთხვა და ეს არის დიდი დარტყმა ზელენსკის იმიჯზე, მის ადმინისტრაციაზე, ევროპელების სურვილზე, რომ ფული გამოყვან უკრაინისთვის და ასე ორბანის და უფრო უკრაინისადმი სკეპტიკურად განწყობილი მთავრობების აღჭურვა არგუმენტებით, რომ ჩვენ ვაფინანსებთ კორუფციულ ორმოს, სადაც ეს ფული უბრალოდ იყრება და რაში ვიხდით ფულს და ასე შემდეგ, ფაქტია, რომ ეს ესე დალაგდა. დანარჩენი ეხა ეს იმიტომ გამოაგორეს, რომ ზელენსკიმ ეს შეთანხმება მიიღოს თუ არა, ეგ რა თქმა უნდა ჩვენ არ ვიცით და ამერიკას კორუფციულ სკანდალზე უფრო დიდი ბერკეტები აქვს, ასე ვთქვათ, ზეწოლის, ეს არის იარაღის მიყიდვა, ეს არის მიცემა მიყიდვა, ეს არის სადაზვერვო ინფორმაციების გაცვლა და ასე შემდეგ. კი ბატონო, დაველოდოთ რა გაგრძელება ექნება ამ ისტორიას, წამში ერთხელ მოდის ახალი კომენტარი ამ თემაზე. მადლობა გიორგი ხატიაშვილი, მისისიპის უნივერსიტეტის საერთაშორისო ურთიერთობების